Ahí ya, señora, que no es nada.
Arda
나올 때까지 우리 머리 썼다. 저 가져오게 약간. 알았어. Toalha, agora o lugar, vamos ver. Italian cat.
კულტურის სახლი. ქართული სუფრის შესახებ რას მოგწონთ თუ არა? კი, ძალიან მოგწონთ. დიდი მადლობა ხარჯი. ედი თურქულა დაანაბარაკე. ქართ ქართული გოგონი საიდან ძანები? იტალიიდან. რა ქვია? ეს სანრემოს კონსულებიდან არის. ბელა. ეს არის იტალიელი ბელა. ბელა, თქვენ რა პროფესიას გქონთ? ესე ქარი უბერა. Otara.
dat het door ging. Au, dat is een goeie. Zeg Thank you.
ქუჩები უნდა გამოშთეს კაცში.